ვახტანგ ხმალაძესთან. ბატონო ვახტანგ, საღამოშიდობისა, თქვენ უსმენთ ნინო ბურჯანაძის განცხადებებს, ჩვენ მაყურებელი ელოდება თქვენ არგუმენტებს ამ ცვლილებებთან და ოპოზიციის პრეტენზიებთან დაკავშირებით. გმადლობთ. შევეცდები აგიხსნათ რა და როგორ იყო. ამ თავითვე ვიტყვი იმას, რომ ქალბატონი ნინოს ფრია და არაკორექტულ განცხადებებს და გამოთქმებს მე არაფერს ვიტყვი. ეს ასე ვთქვათ, მისთვის დარჩეს, როგორც არის და მაყურებელმა შეაფასოს. გეტყვით იმას, პირველი, რომ ეს არ იყო რესპუბლიკელების ინიციატივა. ეს იყო საპარლამენტო უმრავლესობის ინიციატივა, რომელიც შემდგომ იქნა გაფორმებული იურიდიულ საერთო კომიტეტის ინიციატივით. მეორე, იმასაც გეტყვით, რომ საპარლამენტო უმრავლესობის შიგნით ეს საკითხი თავიდან რესპუბლიკელებს არ დაუსვათ. თუმცა არამარტო რესპუბლიკელებმა, არამედ საპარლამენტო უმრავლესობაში შემოვალმა ყველა ფრაქციამ დაუჭირა ამას მხარი. რომელმა ფრაქციამ დასვა, ბატონო ვახტანგ? ზუსტად არ მახსოვს, ნამდვილად არ მახსოვს ზუსტად რომელმა დასვა ეს საკითხი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ყველამ დაუჭირა მხარი ამას და ხარდაჭერის მიზეზი გახლდათ სწორედ ის, რომ როდესაც საარჩევნო ბლოკი მოიპოვებს რაღაცის უფლებას, იქ გაზომვა ზუსტი, ვინ რამდენი წვლილი შეიტანა ამ უფლების მოპოვებაში, ზოგ შემთხვევაში უბრალოდ შეუძლებელია და საზოგადოდ ფრიად არაკორექტულია. ამიტომ თავიდანვე იქნა მიღებული, გაზიარებული ის აზრი, რომ ვინც შეიტანა წვლილი რაღაც უფლების მიღებაში, ეს უფლება უნდა გაუნაწილდეს ყველას თანაბრად. სხვათაშორის გეტყვით იმასაც, რომ საკონსტიტუციო სასამართლო განიხილავდა სარჩელს, კონსტიტუციურ სარჩელს, რომელიც უკავშირდებოდა სწორედ ამ საეთერო დროის განაწილებას. და მან თავის გადაწყვეტილებაში აღნიშნა, რომ ყველა კვალიფიციურმა სუბიექტმა, მიუხედავად იმისა, ის ბლოკის შემადგენლობაში გამოდიოდა თუ დამოუკიდებლად გამოდიოდა, უნდა მიიღოს უფასო საეთერო დრო და გამოკლება საარჩევნო ბლოკიდან ყველა წევრისა გარდა ბლოკში პირველნომრად დასახელებული პარტიისა არის არაკონსტიტუციური. ამ შემთხვევაში მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ინიციატივა, ჩვენთან აი ამ საკითხის განხილვა წინ უსწრებდა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას. ეს გადაწყვეტილება უბრალოდ წამოგვეწია და ამანაც გააძლიერა ჩვენი მიდგომის სამართლიანობა. თუმცა ქალბატონი ნინო ამბობს, რომ ახლა აღიარებს, რომ კიდევ ერთხელ მიმართა საკონსტიტუციო სასამართლოს. მე თქვენ უკვე მოგახსენეთ, რომ ქალბატონი ნინოს ნათქვამების კომენტირებას მე არ ვაპირებ. ამიტომ ძალიან ვთქვით, ამაზე ნუ მიმითითებთ. მე გეტყვით, რა არის, რა გახდა და რა ქონდა გასათვალისწინებელი. ახლა რასაკვირველია, შეგიძლია გაზარდო საარჩევნო სუბიექტების რაოდენობა იმდაგვარად, რომ არავის არ შეუმცირო არსებული სარეკლამო დრო, მაგრამ ამით მინდა დაგარწმუნოთ, რომ კეთრად გაიზრდება ტვირთი მაუწყებლებისა. მოგეხსენებათ, რომ დღემდე მოქმედი კანონით საზოგადოებრივი მაუწყებლის დატვირთვა, ასე ვთქვათ, ეს იყო საათში 5 წუთი, ხოლო სხვა ეროვნული მაუწყებლებისა საათში 2.5 წუთი. და ეს დრო ნაწილდებოდა 5 სუბიექტზე. ამჟამად კვალიფიციური საარჩევნო სუბიექტი, ანუ ყველა ის სუბიექტის პარტია, რომელმაც ადგილობრივი ან საპარლამენტო არჩევნების საფუძველზე მოიპოვა დაფინანსების უფლება, იძენს ამ უფასო საეთერო დროით სარგებლობის უფლებას. ასეთ პარტიათა რაოდენობა დღეს არის 11. მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ 11 სუბიექტ შორის განაწილდება ეს უფასო საეთერო დრო. საკმარისია 2 ან მეტი პარტია გაერთიანდეს საარჩევნო ბლოკში, რომ დარჩება მათ ექნება მხოლოდ ერთი სუბიექტის საარჩევნო დრო და დანარჩენი დრო გამოთავისუფლდება და შესაბამისად გადანაწილდება სხვა სუბიექტებს შორის. აქვე მინდა თქვენი ყურადღება მივაქციო იმას, რომ უფასო სარეკლამო დროის გაზრდა ტელევიზიებისთვის მათ სერიოზულ მატერიალურ ზიანსაც მიაყენებდა, რადგან მოგეხსენებათ, ტელევიზიებისთვის კანონით არის განსაზღვრული მთლიანი სარეკლამო დროის ზღვრული ოდენობა. და თუ უფასო დროზე დაიხარჯებოდა, ასე ვთქვათ, ეს სარეკლამო დრო, მათ ფასიანი რეკლამიდან შემოსავლის მიღების შესაძლებლობა შეუმცირდებოდა. ამიტომ ჩვენ ავირჩიეთ ეს პრინციპი, რომ არ გაეზარდოთ ტელევიზიებს დატვირთვა. ანუ ის 5 წუთი და 2.5 წუთი, ის თაობაზეც მე მოგახსენეთ, დარჩეს უცვლელი, მაგრამ
არსებული დრო გადანაწილდეს კვალიფიციურ საარჩევნო სუბიექტებზე და კიდევ ერთხელ ხალხს უსვამ, რომ ეს იყო საპარლამენტო უმრავლესობაში შემავალი ფრაქციების საერთო პოზიცია, ანუ ამ პარტიების საერთო პოზიცია და მიგვაჩნია, რომ ეს არის სამართლიანი მიდგომა და კიდევ ერთ რამეში მინდა დავარწმუნო ყველა. მექნება მე საეთერო დრო 27 წამი, 30 წამი, 35 წამი ყოველ საათში თუ ერთი წუთი ეს არსებით გავლენდეს არჩევნების შედეგებზე ვერ მოახდეს, ნებისმიერ სუბიექტს თავისუფლად შეუძლია 20-დან 30 წამამდე დროის შუალედში მოამზადოს. მაშინ რატომ ამზადებთ ბატონო ვახტანგ? რატომ მუშაობთ მაშინ თუ ამას მნიშვნელობა არ აქვს პროექტის ინიციატორებისთვის? რატომ ამზადებთ მაშინ ამ ცვლილებებს? რას რატომ ამზადებთ? თქვენ წინადადება არ დამომთავრებინეთ. მე თქვენ გეუბნებით იმას, რომ უფასო სარეკლამო დრო არის მნიშვნელოვანი, მაგრამ არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. მეთქი, ეს იქნება საათში 30 წამი, ნახევარი წუთი, თუ საათში ერთი წუთი. ეს არ არის არსებითი. და თქვენ ტელევიზიის თანამშრომლები ბრძანდებით და ალბათ ისიც იცით, რომ სარეკლამო დრო ხანგრძლივი არ არის რეკომენდებული, რადგან სმენელზე დაახლოებით ნახევარი წუთის ფარგლებში მომზადებული სარეკლამო ბლოკი ახდენს უფრო მეტ გავლენას, ვიდრე თქვათ ორწუთიანი სარეკლამო ბლოკი. ეს ისე გეუბნებით. აქ ჩვენ გვქონდა ორი მიზანი: ერთი, არ გაზრდილიყო მაუწყებლებზე დათვირთვა, და მეორე, ყველა კვალიფიციური სუბიექტი ყოფილიყო ერთნაირ პირობებში. დიდი მადლობა ბატონო ვახტანგ, რესპუბლიკური პარტიის წევრი ვახტანგ ხმალაძე პასუხობდა ჩვენ კითხვებს პირდაპირ ეთერში. დღეს